მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და წითელი და შავი ბრილიანტები. ალბათ ხვდებით უკვე, რასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ. უნდა ვისაუბროთ პიროვნებაზე, მის ცხოვრებაზე, მის დაწყვილებაზე, მის ანუ სურვილზე, რომ ავდეს თავისი პარტნიორი და რა ხდება ბოლოს ბოლოს, რატომ არ წყვილდება ეს ადამიანი. ანუ საუბარი გვექნება ნახეთ რაზე, მარტოობიდან თავის დაღწევა. და რო გაიშლება სქემის მიხედვით, ხუთ პოზიციად და ვნახოთ რას გვეუბნება ოშო ძენ ტარო და წითელი შავი და წითელი ბრილიანტების ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თუ რატომ არის მარტო ადამიანი და საერთოდ მარტოობიდან თავის დაღწევის აი ეს რაღაცა რა საშუალებას კარნახობთ ტარო. Რა უშლის ხელს თქვენს დაწყვილებას, რა უშლის ხელს თქვენს ურთიერთობაში ყოფნას, რა არის ეს და ასე შემდეგ. დავიწყოთ. პირველი, თქვენი მარტოობის მიზეზი. თქვენი მარტოობის მიზეზი. მეორე, მზად ხართ ურთიერთობისთვის. მესამე, როგორ პარტნიორს ისურვებდით, ან როგორი პარტნიორი გსურთ. რა დაგეხმარებათ შეხვედრაში? და მეხუთე, რა უშლის ხელს შეხვედრას? რა უშლის ხელს შეხვედრას? რა გიშლით ხელს საერთოდ, რომ იყოთ ურთიერთობაში? ეს არის საინტერესო, რა გიშლით ხელს? ეს გადავდოთ და შველიოთ წითელი და შავი ბრილიანტების დასტა. პირველი, თქვენი მარტოობის მიზეზი. თქვენი მარტოობის მიზეზი. თქვენ მიეჩვიეთ ასე ცხოვრებას, როგორც ხართ. მიეჩვიეთ თითქოს იყო რაღაცა პერიოდები, როცა აქტიურობდით, აქტივობა ჩანდა რაღაც გარკვეულ წლებში თქვენი მხრიდან, მაგრამ საწინააღმდეგო სქესის მხრიდან მაინცდამაინც სერიოზული ესეთი აქტივობა არ იყო. თუმცა მოწონების რაღაცა მომენტები კი ჩანდა საპირისპირო სქესის წარმომადგენლებისაგან. შემდეგ, რაც უფრო დრო გადიოდა, თქვენ დინებას მიყევით, ასე ვთქვათ, ცხოვრების დინებას, ჩაერთოთ თქვენს საქმიანობაში, თქვენს ყოველდღიურ საქმიანობაში, შეიძლება ეს იყოს კარიერული წინსვლა, სწავლა, ფიქრი ამ სამსახურზე, შემოსავალზე, ისა, ესა. მოკლედ, მოყვედით აქამდე, მაგრამ ხართ მარტო. რა ხდება? რა ხდება? მიეჩვიეთ თუ არა თქვენ აი ახლანდელ, საერთოდ თქვენს აი ამ ყოფას, მიეჩვიეთ თუ არა მარტოობას? ხომ არ არის ეს რაღაცა უფრო მიჩვევის მომენტი? და იცით როგორი რაღაცაა, თითქოს ხელი გაქვთ ჩაქნეული, იქნება, იქნება, არ იქნება, არ იქნება, რა ვქნა, აი რაღაც ესეთი მომენტი და თითქოს იმდენი აქტივობა აღარ არის თქვენგან. არის თუ არა ესეთი მომენტი? ხელის ჩაქნევა არასოდეს არც გაიფიქროთ, ჩემო კარგო, იმიტომ რომ მარტოობას, მარტო ყოფნას ყველა ვარიანტი ჯობია, ისევ აქტივობა. თუნდაც ცუდი ვარიანტი იყოს, ის ცუდი ვარიანტიც გასწავლით თქვენ და გამოცდილებას მოგცემთ. ვნახოთ. მეორე, მზად ხართ ურთიერთობისთვის. ზათხართ ურთიერთობისთვის. თქვენ თქვენი წარმატება გაქვთ, ხო გესმით, აი ნახეთ. თქვენ თქვენ წარმატებაში ხართ და ამ წარმატებაში, ასე ვთქვათ, ხართ გართული. შეიძლება ეს წარმატება იყოს რაღაცა ფინანსები, სწავლა, ანუ რაღაცა მიღწევები. კარიერისტი ხართ, არა? სავარაუდოდ, სავარაუდოდ კარიერისტი ხართ. მაგრამ მინდა გითხრათ აი ამ არკანის მიხედვით, რომ ზომიერება დაიცავით, ჩემო კარგებო. ზომიერება ყველაფერში. მესამე, როგორ პარტნიორს ისურვებდით ან გსურთ?
როგორ პარტნიორს ისურვებდით და რა თქმა უნდა ერთგულს. Რა თქმა უნდა ერთგულ პარტნიორს ისურვებდით, შემოკარგებოდა ვის არ უნდა ერთგული პარტნიორი, ხო? Სავარაუდოდ, ესე იგი, ამ არკანის მიხედვით შეიძლება თქვენ რაღაცა მწარე გამოცდილებაც ჰქონდეთ წარსულიდან. Ai galatis momenti da es gaxsot ძალიან ისე ცუდად და ეხლა უკვე ფიქრობთ რომ ყველა მოღალატია? Არ არის ყველა მოღალატე ნამდვილად. Და ისიც გახსოვდეთ რომ ცხვარი მგლიშიშით არავის არ გაუწყვეტია, ასე რომ ღირს ბრძოლა. ბრძოლა რისთვის რომ არიყოთ მარტო. Ай ეს გახსოვდეთ რომ მარტო არიყოთ და ქალისთვის აუცილებელია შვილები, მეუღლე, ოჯახი. Ай ესე. Საკუთარი კერა. Რა დაგეხმარებათ შეხვედრაში? Რა დაგეხმარებათ შეხვედრაში? Ეს არის ინტერესი. Ინტერესი რომ ცხოვრება გრძელდება და რომ თქვენთვისაც იქნება სადღაც მეწყვილე თქვენი აუცილებლად ისეთი ადამიანი რომელიც მოგეწონებათ. Ეს იმ შემთხვევაში თუ აქტიულობას გამოიჩენთ, მაგრამ თუ აქტიულობას არ გამოიჩენთ, რა თქმა უნდა, არც იქნება, ხო? Ამიტომ აუცილებელია რომ თქვენ იაქტიუროთ. Და მეორე საშიშროება კიდევ რომ ესე იგი ხელი შეუშალოს ამ თქვენს აქტიულობას. Ეს არის შედარება. Შედარება, ეხლა რას ნიშნავს ეს? Რომ ესე იგი თქვენ შედარებას ახდენთ და უშუალოდ სხვა მამაკაცებთან, რომ აი ის ისეთი რომ არის, მეც ისეთი მინდა. Აი ამას რომ ქმარი ყავს, მე ასეთი ქმარი მინდა. აი ის რომ არის თავისი ოჯახისთვის, ესეთი მინდა. Აი ეს კაცი რომ არის მდიდარი და შემოსავლიანი, აი ასეთი მინდა. გესმით? Აი რაღაც აი ესეთი რაღაცები ამოიღეთ თავიდან, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ ახლა იმ მდგომარეობაში, იმ სიტუაციაში, რომ აი ასეთი წუნიაობა და ასეთ არჩევანში შედიოდეთ. Თუმცა რა თქმა უნდა, უნდა აკონტროლოთ სიტუაცია. ხლა ლოთი და ნარკომანი რა თქმა უნდა გამორიცხოთ ეს თავისთავად. Და დანარჩენი ხა თუ არის პატიოსანი, თუ არის კარგი მეგობარი, თუ არის მოწადინებული რომ იყოს ოჯახში, იყოს მეოჯახე, ის უკვე ყველაფერს იზას, რომ თქვენ არაფერი არ მოგაკლოთ და თქვენს ოჯახს არაფერი არ მოაკლოს. თავარია აი ესეთი ადამიანი იყოს, პასუხისმგებელი ადამიანი, პასუხისმგებელი. Მეხუთე, რა უშლის ხელს თქვენ შეხვედრას? Ფიქრი, გადაჭარბებული ფიქრი. Გადაჭარბებული ფიქრი, გადაჭარბებული მოლოდინის რეჟიმში ყოფნა. მე-17 არკანი ამოვიდა, ეს არის მდუმარება. იცით რა არის? Არავის არ აბედინებთ, რომ ხმა მოიღონ თქვენს გაბედინიერებას, იმიტომ რომ ეს ისედაც თქვენი მტკივნეული, ასე ვთქვათ, საფიქრალი და საკითხია. Da, arada თქვენები, თქვენიანები ფიქრობენ, რომ თქვენ საერთოდ არ ფიქრობთ ამ საკითხზე. Ძალიან ცდებიან თქვენი პირველი საფიქრალი დღეს არის ეს. Იმიტომ რომ უკვე წლები გემატებათ, დრო ძალიან სწრაფად გადის და ძალიან მალე გადის წლები. Და ქალს შესაბამისად რეპროდუქტიული ორგანოებიც უბერდება და ეს ჰორმონებიც ისე ვეღარ აქტიურად ვეღარ მუშაობენ, რა თქმა უნდა, უფრო ესე იგი დიდი რისკია, რაც უფრო წლები ემატება ადამიანს, რომ ნუ შვილი არ ეყოლოს, ხო? Რაც უფრო ასაკში თხოვდება ქალბატონი, უფრო დაბალია შესაძლებლობა, რომ შვილი გაჩნდეს. Ამიტომ დროულად უნდა იფიქროთ, ჩემო კარგებო, ჩემო ლამაზო ქალბატონებო, დაოჯახებაზე. ეხლა რაც შეეხება წითელი და შავი ბრილიანტების ტარომ. Აი აქ მაგალითად, აი მივყვეთ ეხლა პირველი იყო ეს დინებას მიყოლა, ნახეთ. Აი დინებას მიყოლა. მიყვებით ეხლა თქვენ დინებას და ფიქრობთ, რომ ნუ იქნება, იქნება, არ იქნება, არ იქნება. Არადა ეს არ არის სწორი ფორმულირება, იქნება, იქნება, არ იქნება, არ იქნება. Ეს არ არის სწორი. Უნდა იაქტიუროთ და იქნება, ხო გესმით? ესეთი გამონათქვამიც არის, ღმერთმა თქვაო, განძრიე ხელი და იქნებაო. Რა თქმა უნდა, სამყარო თქვენ გიწყობთ ხელს, გვაძლევს უნარებს, გვაძლევს გონებას, მხედველობას, მენას, ორი კიდური, ორი ფეხი, ორი ხელი, აზროვნება, ჩვენი მენტალიტეტი, დანარჩენი უკვე ჩვენ უნდა მოვიმოქმედოთ, ჩვენ უნდა ვმართოთ ჩვენი ცხოვრება. Აქ ჩანს რომ
დინებას მიყოლა ადამიანი მიყვება დინებას რომ იქნება იქნება არ იქნება არ იქნება აქტიურობა აბა ვნახოთ ერთი აქტიურობაში რა შეიცვლება აქტიურობაში რა შეიცვლება ხანდახან რამდენს ვლაპარაკობ აბა ვნახოთ ესე იგი აქტიურობაში რა შეიცვლება? გაჩვენოთ. თქვენი აქტიურობით შეიცვლება რა? აი ეს. შეიცვლება სიტუაცია რადიკალურად. მე მგონი ხედავთ რვიანის თასები ჩანს ორი ადამიანის ჯვრის წერა, ორი ადამიანის ნიშნობა და ირგვლივ ყველა სუხარია. მე უკვე თავისუფლებას ვაძლევ რომ აქ შევწყვიტო ტაროზე აი ეს ტაროს გაშლა. Იმიტომ რომ პირდაპირ პასუხი არის უკვე ეს. თქვენი აქტივობით შეიცვლება თქვენი ცხოვრება რადიკალურად. თქვენი მარტოობა ასე ვთქვათ, შეიცვლება დაოჯახებით, თქვენს გვერდით იქნება შესანიშნავი აი ესეთი პიროვნება და ირგვლივ ყველა გაიხარებს, დამშვიდდებიან, დაწყნარდებიან თქვენი ბედნიერებით. აი ნახეთ რა ჩანს ახლა აქ ტექსტი წერია და წაგიკითხავთ. Ეს არის სიყვარული, ეს არის გაგება, ეს არის ძალიან კარგი მხიარული სიტუაცია, ძალიან კარგი ურთიერთობა, ურთიერთგაგება და ჰარმონია. ზეიმის ტოლფასი, ნუ ფაქტიურად ქორწილი. ქორწილია, ნუ, ქორწილი. აი ესე. ასე რომ შემოკარგებო, მე მგონი ხედავ თქვენ რომ გულხელ დაკრეფილ ყოფნას, აი ესე ყოფნას და მოლოდინის რეჟიმში ყოფნას, რომ იქნება, იქნება, არ იქნება, არ იქნება, ეს არა მართლებს. არა მართლებს. ამიტომ უნდა იაქტიუროთ იმისათვის, რომ იყოს. აი ესე. და თქვენი დაოჯახებაც გამოჩნდება და ნათელი იქნება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შეაფასეთ ვიდეო. მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიკი, უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის. Am informații, თქვენ იქნებით გაფრთხილებული, anu შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 383. Ვიმეორებ 599 577 383. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. თქვენთვის აი უპირველესი ბედნიერება ეხლა დგას აი ეს. დღის საკითხში. Დაბა თქვენიცით. Ти спарвелоба конодет, мама ваша ходрамде.